იწერებოდა თუ არა წლების წინ სიმღერები სოხუმსა და აფხაზეთზე სიუჟეტს ამ თემაზე გადაცემის ბოლო ნაწილში იხილავთ. პრეზიდენტის გუშინდელი განცხადებები აფხაზეთზე დროში ვაშინგტონში დაწყებულ განხილვებს ემთხვევა. შეერთებული შტატებისა და გერმანიის საექსპერტო წრეებში უკვე დაწყებულია საუბარი იმის შესახებ, რომ ნატოში გაწევრიანების შემთხვევაში საქართველომ უარი უნდა განაცხადოს ალიანსის აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის კონფლიქტებში რაიმე სახით მონაწილეობაზე. მოსმენები ამ საკითხზე კონგრესში უკვე გაიმართა. საქართველოს ხელისუფლება სულ მალე შესაძლოა რთული არჩევანის წინაშე დადგეს. კომიტეტში მოსმენები ნატოს ჩიკაგოს სამიტზე განსახილველ საკითხებს მიეძღვნა. საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ განცხადება ფონდ ჰერიტიჯის მეცნიერ თანამშრომელმა ლუკ კოფიმ გააკეთა. ქართველები უნდა აცნობიერებდნენ, რომ ნატოში გაწევრიანებისთვის შეიძლება კომპრომისზე ან შეთანხმებაზე წასვლა დასჭირდეთ, რაც აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტებში ალიანსის მონაწილეობას გარკვეული დროით გამორიცხავს. ვფიქრობ, რომ ქართველებმა ალიანსის წევრებს ეს შეტყობინება მკაფიოდ არ მიაწოდეს. ვაშინგტონელი ექსპერტების მიერ გაკეთებულ განცხადებებს იმის შესახებ, რომ ნატოში ინტეგრაციის სანაცვლოდ თბილის დათმობებზე წასვლა მოუწევს, საქართველოს ხელისუფლება ასე პასუხობს. საქართველო გახდება ნატოს წევრი თავისი სრული ტერიტორიები. ეს არის ამოსავალი პრინციპი. ტაქტიკურად როგორ და რანაირად განხორციელდება ეს პროცესი, დამოკიდებული არის ჩვენ და ჩვენი პარტნიორების ეფექტურ მუშაობაზე. ნატოს საკითხებზე მომუშავე მიუნხენის ბუნდესვერის უნივერსიტეტის პროფესორ კარლო მასალას მიაჩნია, რომ თბილისმა რაც შეიძლება მალე უნდა მიიღოს კომპრომისული გადაწყვეტილება ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რათა ნატოსთან ინტეგრაცია დაჩქარდეს. საქართველო ერთინაბეჯი წინ წაიწევს, თუკი გაკეთდება განცხადება იმის შესახებ, რომ ნატო საქართველოს არ ჭირდება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტების დარეგულირებისთვის. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რომელიც ნატოს წევრებს აწუხებს. შესაძლებელია ესეთი კომპრომისის მიღწევა, თუ აუცილებელი იქნება, რა თქმა უნდა, გარკვეული დათქმის გაკეთება საქართველოს ნატოში გაწევრიანების მომენტისათვის. ასე ფიქრობენ ქართველი ექსპერტები. როგორი არჩევანის წინაშე აღმოჩნდება საქართველოს ხელისუფლება, ეს შესაძლოა უკვე ნატოს ჩიკაგოს სამიტის მსვლელობისას გახდეს ცნობილი.